ძველებური დღევანდელობისგან განსხვავებული რაღაც სხვადასფერი გააჩნდა. განსხვავებული შრია მული თითქოს და გაცოცხლებული სულჩადგმული ძველი შენობები. უფრო მეტი სისუფთავე სიწყნარე სიმშვიდე, რომელსაც ყოველთვის მხიარულება არყოვდა. რაღაც საინტერესოდ გამოკიდებული დენის ხაზები, რომლებიც ტროლეიბუს ამოძრავებდა. წესრიგი ამ ტრანსპორტში, რაც მთავარია, მასში ზომიერება ყველა მხრივ დაცული, არც ხალხის რაოდენობა იყო ნორმაზე მეტი, რასაც დღევანდელობაზე ვერ ვიტყვით. ალბათ მიმიხვდით, თბილისზე ვსაუბრობ მის ძველ და ახალ მხარეებზე, ძველ და ახალ ღირსშესანიშნაობებზე. ტრანსპორტი. ახლა აღარ შემოგვრჩა ზომიერება. ასეთ საშუალებებში ხშირად ხალხი ცუდად არის, სუნთქვა უჭირს, რადგან მათი რაოდენობა დიდად ჭარბობს. აა, კიდევ გაღიზიანებული მძღოლები, რომლებიც ხშირად ჯორ მგზავრებზე იყრიან. შემდგომ უკვე გაბრაზებული ადამიანები და დიდი ქაოსი. სამარშრუტო ტაქსები ერთ ფერში, ბევრი ყვითელი, რა კომფორტია. კარგით, ეს ხომ მხოლოდ გარეთან ჩანს. კარგი, მომსახურე პერსონალია, ძალიან თავიდროზე მოდიან, ძალიან თავიდროზე მიდიან, მაგრამ ოდესაც გადატვირთულია მოძრაობა ქალაქში. მარშრუტკასაც უჭირს, ავტობუსსაც უჭირს და ყველას უჭირს მოძრაობა. ტროლეიბუსზე რას გვეტყვით? რა უნდა თქო, ტროლეიბუსს ადარი კაცო, ვერ ქარგი რასა. როცა იყო, რომელ დროშიც? რომელ დროში რა იყო, ეგ 50 წლის წინ იყო და რა. ნუ არ არის კომფორტული, იმიტომ რომ ფეხში აყენებენ ხალხს. აი, ეგ გითხარით ერთი სიტყვა და ვსიო. ზუსტად და ზამთარში გათბობას ერთავენ და ზაფხულში სიგრილი არ გაგვაჩინა ხალხს. რა მომწონს რა. დისკომფორტს არაფერი გიქმნით? არა. ანუ ყვაყოფილი. კი, ყვაყოფილი ვარ. მარშრუტკებში მაინც გასაკუთრებით. განსაკუთრებით ეს ყველაფერი ალბათ გამოჩნდა მეფის რუსეთის დროს, როდესაც აბსოლუტურად ახალი მიმართულება შეიქმნა ქართული არქიტექტურის, ეს რომელიც უშუალოდ გამოსახავს დიდი აივნები, ხო შეგიმჩნევიათ? ძველ თბილისში. ხო, ეს არის უკვე მეფის რუსეთის დროს შემოტანილი, რაც იმ დროისთვის აბსოლუტურად განსხვავებული იყო და არ მოერგა არანაირად და მეტად ლამაზი, რა თქმა უნდა, მეტად ლამაზი არა, ეს ესეთი მხარე ცოტა გემოვნებასთანაცაა დაკავშირებული. ახალი სტილი შეიქმნა უბრალოდ, რაღაც თბილისური სახლების, რაც იქამდე არ არსებობდა ჩვენში, რა. თანამედროვე არქიტექტურა თბილისის, რო ვთქვა, ისევე აღწერს ამ მდგომარეობას, ხო? ყველაფერი ზოგი შუშებში არის, ზოგი აგურშია, ზოგი უბრალოდ თანამედროვე. ხო, ეს თანამედროვეობა ცოტა ის არის ძალიან არასწორად ნათქვამი არის. თანამედროვე არქიტექტურა არ არსებობს, არსებობს თანამედროვე გადაწყვეტილების მიღება. თანამედროვე მასალები გესმის და ცოტა რთულია ამაზე თქმა. დადებითვისები რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და უნდა გამოვიყენოთ, უფრო მეტი უნდა შევქმნათ, მეტი უნდა ვიფიქროთ ამისთვის, სახელმწიფომაც, ხალხმაც, დამკვეთმაც უნდა მოგცეს მაგის საშუალება, რომ შენ ეს თანამედროვე გადაწყვეტილების უნარი მოგცეს. გონი საინტერესო სიუჟეტი გამოვიდა. პირადად მე უფრო მეტი გავიგი არქიტექტურასთან დაკავშირებით. საინტერესო და უცნაური რესპონდენტებიც მყავდა. მე ამ იდგემ შვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. საეთერო დროს კი წამყვას დაუთმობ.